Chuti, il va se garrer. Où se roule? Atte siedi, atte siedi. Orta gazzu kule.
ჯერ კაცი ნახე და მე რეკად მოვარდი. ინტერესოდა დაძაბული თამაში გამოვიდა. Ну, მთლიანობაში მინდა ვთქვა, რომ ბიჭებმა კარგად ჩაატარეს ეს მატჩი. ჩვენი უპირატესობით მიდიოდა თამაში. Იყო პატარა ხარვეზები თავისთავად, მაგრამ მთლიანობაში ეს შემტევი და კომბინაციური ფეხბურთი ვითამაშეთ, შედეგშიც აისახა და ვფიქრობ, რომ მთლიანობა შემიძლია შევაფასო, რომ თამაშმა კარგად ჩაიარა.